ზოდიაქოს ნიშნებთან დაკავშირებული ფრესკა სამხრეთის კედელზე ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს. მასზე პასუხები ძალიან მცირეა, მაგრამ რაღაც ვერსიები არსებობს. ზუსტად ვიცით, რომ ფრესკა მე-17 საუკუნის არის. რა თქმა უნდა, ესეც ბაჟენოვისეული შეთეთრების დროს შეთეთრდა, მაგრამ მოგვიანებით მოხდა მისი აღდგენა და რაც ყველაზე მეტ ინტერესს იწვევს, ეს არის ზოდიაქოს ნიშნები. თუმცა, როგორც შევთანხმდით, ამასთან დაკავშირებით გარკვეული ჩამოყალიბებული ერთიანი აზრი მეცნიერებს არ აქვთ. არსებობს ვერსია, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო მე-17 საუკუნეში მუსულმანთა გავლენა საკმაოდ მძლავრია საქართველოში. შეიძლება მათი ბატონობის შედეგად დატოვებული გარკვეული ნაკვალები, ან შეიძლება მას რაღაც გარკვეული კალენდრის ფუნქციაც ჰქონდა, მაგრამ ერთი რაზეც თან ხვდება ყველა ეს მთლიანობაში გახლავთ უფლის დიდების სცენა, უფლისაგან სამყაროს შექმნა და სამყაროს მხრიდან შექმნილთაგან უფლის დიდება. ეს გახლავთ დავითის ფსალმუნიდან, ფრესკას ეწოდება ყოველი სული აქებდით უფალსა. თუმცა ზოდიაქოს ნიშანი, როგორც გითხარით, კვლავ უპასუხოდ რჩება. და რას ამბობენ სასულიერო პირები? პირადად არ მქონია სასულიერო პირებთან ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ისინი თან ხვდებიან ფრესკის მთლიან დასათაურებასთან მიმართებაში, ყოველი სული აქებდით უფალსა. ზოდიაქოს ნიშანი, ასე ვთქვათ, ცარიელ გრაფად რჩება. ქალბატონ შორენა, აქ სხვა მასალაა და იმდენი საინტერესო ამბებია, რომ ჩვენ ამას დღეს ვერ დავამთავრეთ. მე უბრალოდ მაგ რამოდენიმე დეტალი, რაზედაც მინდა გადაცემაში გავამახვილო ყურადღება და გადავინაცვლოთ. კი ბატონო, გისმენთ. მოვედით კვარცსაბზანისთან. საინტერესოა ეს ფრესკები იმით, რომ ესეც რა თქმა უნდა მე-17 საუკუნის დროინდელია. ზოგადად შევეხები, რომ პატრიარქ ნიკოლოზ დიასამიძის დროს მოიხატა, გრიგოლ გულჯავრიშვილი იყო ხატმწერი, მაგრამ ყურადღებას იქცევს ორი უცნაური ფიგურა, რომელიც ქრისტეს ჯვარცმასთან არის გამოსახული. ხალხი ამბობს, რომ ეს შეიძლება იყოს უცხო პლანეტელები, ეს შეიძლება იყოს ძველი ლეგენდის მიხედვით არსებობს დი ხალხური გამოთქმა: მზე დედა, ჩემი მთვარე, მამა ჩემი. შესაძლოა მასთანაც იყოს ეს კავშირში, მაგრამ ყველაზე მიახლოვებულად, რასაც რელიგიურად განიხილავენ, ესენი არის ციური სხეულები. როდესაც რაიმე გრანდიოზული კაცობრიობისთვის ხდება, ორივე ერთად გამოდის ცაზე, მზეც და მთვარეც. მოგეხსენებათ, ქრისტეს ჯვარცმა იყო კაცობრიობისთვის უდიდესი მოვლენა და სწორედ ეს მოვლენა აღწერილია აქ, ჯვარცმის სცენა ციურ სხეულებთან ერთად. მოვედით მეფეთა საფლავებთან. მეფეთა საფლავები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია სვეტიცხოვლის ტაძრისა. ეს იყო მეფეთა და სამეფო ოჯახის წევრთა კურთხევის, ნათლობის, მათი ჯვრისწერის ადგილი. აქ ხდებოდა ყველა მნიშვნელოვანი რელიგიური თუ სოციალურ-კულტურული მოვლენა. ეს იყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, თავშესაფარი მტერთა შემოსევების დროს და საბოლოოდ სავანე ქართველ მეფეთა და ოჯახის წევრთა. აქ ძალიან ბევრი ქართველი მეფეა დაკრძალული, მაგრამ სამწუხაროდ მტრების შემოსევების დროს ხდებოდა საფლავების წაბილწვა. შესაბამისად, ადგილობრივები ცდილობდნენ, რომ საფლავები დაემალათ და მნიშვნელოვანი წილი ამ საფლავებისა, ზუსტად ახლა არ ვიცით, სად არის ისინი დაკრძალული, თუმცა ზუსტად ვიცით, რომ ისინი სვეტიცხოვლის ტაძარში არიან დაკრძალული, მათ შორის ევსტათი მცხეთელი, კათოლიკოს პატრიარქი, რომის ინიციატივათაც ტაძარი აშენდა. ახლა ჩვენ ვიმყოფებით მეფე ვახტანგ გორგასლის საფლავთან, რომის მთავარი მონაპოვარი გახლავთ ავტოკეფალია, რომელიც საქართველოს ეკლესიამ მოიპოვა მისი მეფობის დროს და გამოეყო ანტიოქიის საპატრიარქოს. მეფე ერეკლე მეორე მანდა მისმა მამამ თეიმურაზმა საქართველო გაათავისუფლეს ირანელთა ვასალური დამოკიდებულებისგან და საქართველოს უკანასკნელი მეფე გიორგი მე-12, ანუ გიორგი მე-13. მაგრამ როგორც გითხარით, კიდევ ბევრი ქართველი, დემეტრე თავდადებული, გიორგი ბრწყინვალე, გიორგი მე-7, გიორგი მე-8, მაგრამ მათი ზუსტი ადგილსამყოფელი ჩვენთვის ამ მიზეზის გამო უცნობია. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩემი მაყურებელი კიდევ ერთხელ გაიგებს ამ უნიკალური ტაძრის ისტორიას. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ვაგრძელებ გადაცემას.